დამთხოვა რომმა სოციალურ ქსელებში არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია. გამოიწვია ბიძინაობის საეკლესიო დღესასწაულს წელს რელიგიურზე მეტად პოლიტიკური დატვირთვა ექნება. არჩევნებამდე ორი თვით ადრე ფილოსოფოსები პოლიტიკის მისტიფიკაციაზე ალაპარაკდნენ. თეოლოგებს კარგად ახსოვთ, თუ როგორ მოახერხა ნაციონალურმა მოძრაობამ ვარდების რევოლუციის გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირება. 2006 წელს კი რევოლუციის 3 წლის თავზე დედაქალაქის მთავარ მოედანზე წმინდა გიორგის ძეგლი დადგა. რატომ იჭრება პოლიტიკაში რელიგიურ მისტიკური ელემენტები და რა საერთო აქვს წმინდანებს არჩევნებთან? ნახეთ მახას ჭკადუას რეპორტაჟი. საპარლამენტო არჩევნების თარიღის შესახებ გაკეთებული განცხადება სულ ცოტა ხანში მოულოდნელმა ცნობამ გადაფარა. თან წუთებში სოციალურ ქსელებში ვრცელდება ცნობა, რომ მიხეილ სააკაშვილმა არჩევნები ბიძინობის დღესასწაულზე დანიშნა. სოციალურ ქსელში გავრცელებულ არაერთგვაროვან შეფასებებში გამოიკვეთა აზრი იმის შესახებ, რომ ბიძინაობის დღესასწაულზე არჩევნების გამართვა ხელს ქართულ ოცნებას მოუმართავს. პოლიტიკური პროცესის ასეთი მისტიფიკაცია არ გაკვირვებია ზაზა შათირიშვილს. ფილოსოფოსი მისტიფიკაციის წყარო თავად ხელისუფლებას ასახელებს. მას აზრი ვახდენ манипуляციას, არა შენს ვარდები ამ манипуляციის სიმწვეს, შენ თონ ხარ манипуლირებული. ესმით, ამიტომ თუ შენ აი ესეთ რაღაცებს მისდევ, არა შენს ამ თამაშში მონაწილეობ. ფილოსოფოსი იხსენებს, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის პირველივე დღიდან ცდილობს მიღწევები რელიგიურ დღესასწაულებს დაუკავშიროს. მაგალითისათვის ის ვარდების რევოლუციის 3 წლის თავზე თავისუფლების მოედანზე წმინდა გიორგის ქანდაკების დადგმას და 6 მაისს პოლიციის დღის გიორგობის დღესასწაულზე გამართვას ასახელებს. ყოველგვარ ამ დამთხოვამდე იყოს საუბარი 5-ზე, 7-ზე, ხო, ჩვენ ვიცით არა, ხელისუფლება მუდმივად მიდრეკილია ამ რაღაც არჩევნებისა და რაღაც თარიღებისაკენ, ხო? იგივე 23, 6, 5 და აი ამან შექმნა ეს გარკვეული სივრცე ამ ასეთი სპეკულაციებისთვის. 23 ნოემბრით, როგორც წმინდა გიორგის დღესასწაულით, კი არ ხდებოდა მარტო ვარდების რევოლუციის საკრალიზაცია, არამედ საუბარი იყო, რომ თუ არ ვცდები, 21-ში არის თავარანგელოზის ხსენების დღე ნოემბერს, ხოლო ეს არის მიქაელ მთავარანგელოზი და თქვათ იგივე სახელი ქვია სააკაშვილს და ასე შემდეგ. პოლიტიკის მისტიფიკაციის კონტექსტში თეოლოგი ბასილ კობაღიძე ბიძინა ივანიშვილს აცხება. ის ამბობს, რომ ოპოზიციაში ახალგაზრდა ბიზნესმენმა პირველი პოლიტიკური განცხადებიდან სულ ცოტა ხანში პატრიარქთან გამართა შეხვედრა, რათა მოსახლეობის თვალში მეტი სიმპათია დაემსახურებინა. საპატრიარქოსთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მას ეს ფუნქცია ქონდეს მთავარი ლეგიტიმატორის ხელისუფლების და თქვათ აი ეს იყო ჩემი აზრით ერთ-ერთი მცირე, მაგრამ ამ სფეროში მნიშვნელოვანი ფაქტი, როცა აი ეს დიდრული ხათი გააკეთებინა პატრიარქმა საქართველოს მომავალი და პირველად ამთხევინა ბიძინა ივანიშვილს და არა სააკაშვილს. თეოლოგების ნაწილი ფიქრობს, რომ ყოველი არჩევნების წინ ელექტორატის პოლიტიკურ განწყობებში არც ისე იშვიათად რელიგიური გზნობების ჭარბობს.